გამარჯობა, ჩვენ დღევანდელ ლექციაზე განვიხილავთ ქართული ხალხის ეთნოგენეზის საკითხს, ანუ საკითხს, რომელიც შეეხება ქართული ხალხის ჩამოყალიბებასა და მის ერათქცევის, ხალხად ქცევის პროცესს, ანუ მისი განვითარების პროცესს. თავისთავად აი ზუსტად ამორს აღნიშნავს ტერმინი ეთნოგენეზი, ანუ ჩამოყალიბება, განვითარება, მათ ერთობლიობას. Თავი და ძირითადი კითხვები, რომელსაც ეთნოგენეზის ეთნოგენეტიკურ კვლევებთან დაკავშირებით ჩვენ ვსვამთ, ეს არის შემდეგი: სად ჩამოყალიბდა ესა თუ ის ხალხი? Ну, ამაში იგულისხმება ის, რომ ყოველი ხალხი, რომელიც დღეს ამა თუ იმ ტერიტორიაზე ცხოვრობს, სულაც არ ჩამოყალიბებულა, ანუ მათი გენეზისი არ მომხდარა იმ არეალში. Არის შემთხვევები, როდესაც ხალხები ყალიბდება სადღაც სხვაგან და შემდეგ მიგრაციის გზით ამ ისტორიის ამა თუ იმ ეპოქაში აღწევენ მას დღევანდელ სამკვიდრებლამდე. ამის მაგალითი ისტორიას არაერთი ახსოვს, მათ შორის ყველაზე მეტად, რომელიც თქვენ შეგიძლიათ ისტორიიდანაც, თქვენს მიერ ნასწავლი სასკოლო პროგრამიდანაც, სახელმძღვანელოებიდანაც გაიხსენოთ, შეგიძლიათ ჩვენ მოვიტანოთ დღევანდელი თურქეთის მაგალითი. ალბათ ყველასთვის ცნობილია თქვენთვის, რომ უფრო ადრე პერიოდში, ვინემ დღევანდელი თურქეთის სახელმწიფო და მანამდე ოსმალთა იმპერიაში შეიქმნებოდა და სულაც დაიწყებოდა თურქ-სელჩუკთა გადმოსახლება შორეული აზიიდან, აღმოსავლეთ აზიიდან, აქ ცხოვრობდნენ სულ სხვა მოდგმის ხალხი. პირველ რიგში ეს იყო ბერძნულენოვანი ადამიანები, აქ არსებობდა ბიზანტიის იმპერია და არ არის მაინდამაინც შორეული პერიოდი, როდესაც თანდათანობით ბიზანტია ჩაანაცვლა თურქულ, ბიზანტია და ბიზანტიელები ჩაანაცვლა თურქულენოვანმა ხალხმა და შექმნა იქ საკუთარი სახელმწიფო, რომელიც დღეს ჩვენი მეზობელია თურქეთის სახით. ერთ-ერთი თარიღიც მითუმეტეს ცნობილი იქნება თქვენთვის, ეს არის 1453 წელი, როცა კონსტანტინოპოლი ბიზანტიის დედაქალაქი დაეცა და ამით საბოლოო ჯამში წერტილი დაესვა ბიზანტიის არსებობას. მაშინ ესე აი მაგალითი და ასეთი მაგალითების მოტანა ბევრი შეიძლება მსოფლიო ისტორიიდან, როდესაც ესა თუ ის მოდგმის, უფრო სწორად ამა თუ იმ მოდგმის ხალხის ჩამოყალიბება იწყება სხვაგან, ხოლო შემდეგ მიგრაციის გზით ისინი მკვიდრდებიან სხვა და ამ შემთხვევაში ძალიან პირველ საცხოვრისისაგან ძალიან დაცილებულ ტერიტორიაზე და იქ ქმნიან თანამედროვე სახელმწიფოს. არსებობს მეორე შესაძლებლობაც ხალხის ვთქვათ ფორმირებისა, როდესაც ეს ხდება იმ ადგილას, სადაც ისინი დღეს ცხოვრობენ. ასეთ ხალხს ავტოქტონი ხალხი ქვია. ამ შემთხვევაშიც არ გამოირიცხება გარკვეული მოძრაობა ლოკალური ტერიტორიის შიგნით, ტომთა გადაადგილება, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ დამტკიცდება, რომ ამათვის ხალხის ფორმირება ხდებოდა იქ, სადაც ისინი დღეს ცხოვრობენ, ასეთ ხალხს, ასეთ ერს, ავტოქტონს, ავტოქტონურს ეძახიან. აი ეს არის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა ეთნოგენეზის საკითხის კვლევისა და მათ შორის ქართველი ხალხის წარმომავლობის საკითხის კვლევისას. ანუ ჩვენ ერთ-ერთ ძირითად კითხვას უნდა გავცეთ ჩვენი ლექციის მსვლელობისას პასუხი: შეიძლება თუ არა ჩაითვალოს ქართველი ხალხი ავტოქტონ ხალხად, თუ ის არის მიგრაციის გზით სხვა ტერიტორიებიდან სამხრეთ კავკასიაში გადმოსახლებული. თავიდანვე ვიტყვი, რომ რაიმე მნიშვნელობა ამას არ აქვს, ჩვეულებრივი მოვლენა ხალხებისთვის ავტოქტონობაც და ასე ვთქვათ მოსულობაც. რაიმე განსხვავება ამ თვალსაზრისით არ იგრძნობა და არავითარი მნიშვნელობა მათ თანამედროვე ოფაჩი, მათ თანამედროვე მდგომარეობაში ამ ფაქტორს არ აქვს. უბრალოდ თავისთავად საინტერესო ფაქტორია და ამიტომაც იკვლევს
istoria am sakitsats meore sakitxi romelis aranaklep rtulia dasadgenat itorom es droshi zalyan zalyan dirfnis ganmavlobashi mimdinareobda tavistavat khalkhebis formireba etnosebis formireba amitomats meore sakitxis rtuli amosaxsnelia dakhlit rodis xdeba es formirebis proses sat xdeba da rodis xdeba romel istoriul etapze romel periodchi daakhlobit romel 1000 tsleulebshi sheguzlia chven ivaraudot magalitsat kartveluri tomebis formireba da შემდეგ მათი კიდევ უფრო დაახლოება რაც საბოლოო ჯამში მოგცემს ქართველ ხალხს. Და კიდევ ერთი საკითხი, მე ამას უწოდებდი ნათესაობის საკითხს, რომელი მოდგმის ტომები, რომელი მოდგმის ხალხები იღებდნენ მონაწილეობას ამა თუ იმ ერის და ამ შემთხვევაში ქართველი ხალხის ფორმირებაში. Და აი ამ საკითხებზე გვექნება დღეს ჩვენ შელობა, მოვიტანთ რამდენიმე მოსაზრება, როგორც ძველი დროის ისტორიკოსთა მიერ გამოთქმულს, ისე თანამედროვე ისტორიკოსთა შეხედულებებს. Ну, первое лиши, что рацунда агнешнот, არის ის, რომ ყველა ხალხს აინტერესებს მისი წარმომავლობა. Да, ხშირად არა მარტო ქართულ ხალხს აინტერესებდა მისი წარმომავლობა, არამედ უცხოელი ისტორიკოსების და უცხოური წყაროებიც ამ საკითხს მეტნაკლებ ყურადღებას უთმობდნენ. Ჩვენ ქვემოთ განვიხილავთ რა თვალსაზრისები არსებობდა ამ მხრივ ძველ ქართულ საისტორიო მწერლობაში, მაგრამ მანამდე ინტერესმოკლებული არ იქნება თუ ვიტყვით, რომ ბიბლიაში, დაბადებაში, ძველ აღთქმაში, სადაც საუბარი არის ხალხების შექმნაზე, გაჩენაზე, მათი საცხოვრებელი ტერიტორიის მეტნაკლებად სისწორით განსაზღვრაზე, სხვა ხალხებთან ერთად საუბარია თუბალებისა და მოსოხების შესახებ, რომლებიც უფრო მეტი ვერსიით და თითქმის გაზიარებული, ან შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაზიარებული ვერსიით უძველეს ქართველურ ტომებს ტომებად ითვლებიან. და ბიბლიაში ჩვენ ვკითხულობთ, რომ თუბალები და მოსოხები გამოცხადებული არიან ბიბლიური იაფეტის, ეს გახლავთ ნოეს მესამე ძე, სემი, ქამი, იაფეტი, ეს სამი შვილი ყავდა. და საერთოდ ბიბლიის მიხედვით ნოედან და მისი შვილებიდან იღებს სათავეს ახალი კაცობრიობა მას შემდეგ, რაც წარღვნამ გაანადგურა ადამისა და ევას უშუალო მოდგმა. და ვიცით, რომ ნოემ ასე ვთქვათ, სათავე დაუდო ახალ კაცობრიობას, ხო, ახალ ადამიანებს, ახალ ხალხებს, რომლებიც ნოემდე უბრალოდ არ არსებობდა, რადგან წარღვნის შედეგად იქნენ განადგურებულნი ძველი და ჩამოყალიბდა ახალი ერთობები. ქართველური ტომების შესახებ ჩვენ საინტერესო ცნობები ამ საკითხს, აი იაფეტის შთამომავლობასთან დაკავშირებით, ჩვენ უფრო დეტალურად ქვემოთ შევეხებით, როცა ქართლის ცხოვრების, უბრალოდ ლეონტი მურო ველის, რომლის თხზულებაც ქართლის ცხოვრებაში შესული, კონცეფციას განვიხილოთ. ქართლური ტომების ადგილსამყოფელისა თუ მათი ყოფის შესახებ ძალიან მნიშვნელოვან წყაროებს, ცნობებს გვაწვდის ურარტული და ასურული ლურსმული წარწერები. თავის დროზე, როცა განვიხილოთ უძველეს ქართულ სახელმწიფოებრივ გაერთიანებებს, იქ საუბარი გვექნება ამ წყაროებზე. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს წარწერები საგანგებოდ არ იტოვებს ცნობებს, არ აღნიშნავს ცნობებს მათი წარმომავლობის შესახებ, უბრალოდ აღწერენ ურარტუელთა და ასურელთა ლაშქრობებს სამხრეთ კავკასიაში, მათ შორის მათ ლაშქრობებს ქართველური ტომების წინააღმდეგ. და ბუნებრივია, ეს წყაროები გარკვეულ მონაცემებს გვაწვდიან, თუ სად უნდა ვივარაუდოთ მათი განსახლების არეალი ქრისტეშობამდე მეორე პირველი ათასწლეულების მიჯნაზე, პირველი ათასწლეულის დასაწყისში. საგანგებოდ ქართველი ხალხის კი ქართველური ტომის დასავლეთ საქართველოში მცხოვრები კოლხების წარმომავლობის შესახებ ინტერესდება ქრისტეშობამდე მეხუთე საუკუნეში მცხოვრები და ისტორიის მამაწოდებული ბერძენი ისტორიკოსი ჰეროდოტე. ჰეროდოტეს ცნობა
საკმაოდ აქტუალური იყო შემდგომ პერიოდებშიც და ნახავთ ამ ცნობის მიმართ როგორი ვერსიები არსებობდა თვით მე-19-მე-20 საუკუნის ქართველ ისტორიკოსთა მხრიდან. თუმცა წინასწარში გვილია ჩვენ თქვათ, რომ ცნობა გაზიარებული არ არის პირდაპირი გაგებით. Arsebobs shekhetuleba ro amtsnobashi sheleba asakhuliqo sva ra magalitad karte kolkhi da egipteli khalkhis uzeles periodchi urtiertobis anarekli qopiliqo esnoba magra am shemtkhovashi chven upro vekhebit herodotes snobas rogors kolkhta tsarmomavlobis shesakheb da unda vtkvat rom mosazreba titkos kolkhebi iqnen egiptelebi romle Ramzes მეორე ეგვიპტის ფარაონმა ჩtildeოჩი ლაშქრობის დროს და შავი ზღვის პირეთის აღმოსავლეთი ტერიტორიის დაკავებისას აქ დატოვა ეგვიპტელი მეომრების სახით, რომლებიც შემდეგ აყალიბებენ კოლხებს, რომლებიც წარმოიშვა დასავლურ ქართული ტომი. ცხადია, ყოველგვარ საფუძველს ამ ცნობის ისე პირდაპირი გაგება მოკლებულია. Ну, თავისთავად ჰეროდოტე ისტორიკოსია და მან ძალიან კარგად იცის, რომ მხოლოდ ვარაუდის საქმეს ვერ უშველის, ამიტომ მან უნდა წამოაყენოს გარკვეული არგუმენტები, თუ რატომ გონია მას, რომ კოლხები არიან ეგვიპტელთა შთამომავლები. აი, თქვენ წაიკითხავთ თავიდან ბოლომდე იმედი ამ წყაროს და ზუსტად ნახავთ რა არგუმენტებს აყენებს ეროდოტე. მე უბრალოდ მოკლედ ჩამოგვითვლით, ეხება ის კოლხთა გარეგნულ თვისებებს, მაგალითად კოლხებისა და ეგვიპტელების შავგვრემანები და ხუჭუშტბიანები არიანო, ეხება ის სარწმუნოებას კოლხეთისას, რომელიც კოლხებისას, რომელიც მას მოაგონებს ეგვიპტურ სარწმუნოებას, ხას უსვამს სამეურნეო საქმიანობის მსგავსებასაც. ყოველ შემთხვევაში საუბრობს, რომ ერთნაირად ამუშავებდნენ სელს კოლხებიცა და ეგვიპტელებიც, და რა ძალიან მნიშვნელოვანია, ამბობს ეროდოტე, რომ კოლხური ენა ძალიან გავს ეგვიპტურ ენას. მიუხედავად ესეთი არგუმენტებისა, ვიმეორებ, ეს ცნობა გაზიარებული ნამდვილად არ არის. ერთადერთი და თქვენ ალბათ შეგიძლიათ დაახლოებით იმჟელოთ ესეთ საკითხზე, რამდენად არგუმენტირებულია აი ამ თვალსაზრისებით, რასაც ეროდოტე ავითარებს, ერთა ნათესაობის საკითხი. რამდენად საკმარისია მის ვთქვათ კულულების მსგავსება, ან ვთქვათ სახისფერის მსგავსება ერთა ნათესაობის დასამტკიცებლად, ან თუნდაც სერის ერთნაირი ტექნოლოგიით დამუშავება. ალბათ არა, ერთადერთი, რომელიც აი ძალიან მყარ არგუმენტად შეიძლება ამ ცნობაში, ამ ნათესაობის სასარგებლოდ იქნეს გამოყენებული, ეს არის მსგავსი ენა. რა თქმა უნდა, თუ ენები მსგავსია, ენები ენათესავება, მაშინ ძალიან დიდი შესაძლებლობაა იმისა, რომ მონათესავე ენებზე მოლაპარაკე ხალხებს ქონდეთ გარკვეული ერთობა ან იმ დროს, ან უფრო შორეულ წარსულში. თუმცა ვერავითარი კვლევა ვერ ადასტურებს მოსაზრებას, რომ კოლხური ენა რაიმე ძველეგვიპტურ ამჟღავნებს და რაიმე ნათესაობას და ასეთ ხელშესახებ მსგავსებას ძველეგვიპტურ ენასთან. მე მოკლედ შევეხები კიდევ ერთ საკითხს, ანუ როგორი გამოძახილი ოვა შემდგომ პერიოდებში ჰეროდოტეს ამ ცნობამ ქართველ ისტორიკოსთა მხრიდან. მას გამზიარებლებიც აღმოაჩნდნენ და ერთ-ერთი ასეთ საგანია მე-19 საუკუნის დასაწყისის შუა წლების ქართველ ისტორიკოსი სულხან ბარათაშვილი, რომელიც არამსთუ იღებს ჰეროდოტეს ცნობას როგორც ჭეშმარიტ ცნობას, არამედ დამატები ცდილობს კიდეც ეს არგუმენტები პრო გაამყაროს ისი მოსაზრებები და შეგვიძლია ძალიან მოკლე ამონარიდი, ამიტომ წავიკითხოთ კიდეც მზის მთვარის და ხუთი მოძრავი ვარსკვლავის თაყვანისცემა. ცხადია, ეგვიპტელებს გაურცელებიათ კოლხებში, ანუ აქ საუბარია, რომ სულხან
Baratashvili, tulisrom kolkhuri sarzmnoeba, romelcen tsiur sxeulta taqvanisemashi gamoixateboda, martlats identuria, zalian mskavsia, tvel egipteltta tsmenisa shekheda arkhitekturuli arkhitekturasats amsgavseps kartuls chota gviandels vinem kolkhuri kultura, magram mains tvel egiptur arkhitekturas shekhedet varzis gamokvabulebs, es gamokvabulebi nu tu imgvarsavi აკლდამებს არ წარმოადგენს როგორც ეს მოფენილია ნილოსის ნაპირები. Ასე რომ ხარდამჭერიც ყავდა ამ თვალსაზრის, თუმცა ძალიან ნაკლებად ჩვენ მაინც უფრო სიმპტომატურად უნდა მივიჩნიოთ ივანე ჯავახიშვილის ირონია ნარევის შეფასება კოხთა და ეგვიპტელთა ნათესაობის ჰეროდოტესეული ვერსიისა. აქ ისეთსავე მოვლენასთან უნდა ჰქონდეს საქმე, როგორმაც ვითომდაც, ეს უკვე შემდგომ პერიოდს ეხება, ხევსურთა ჯვაროსანთა შთამომავლობის თეორია წარმოშვა. ანუ აბსოლუტურად უარყოფა არის ამგვარი ნათესაობის შესაძლებლობის. Herodotes ცნობას უარყოფს თუ უარყოფთ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს სულაც არნიშნავს, რომ ის მართლაც არ შეიძლება ყოფილიყო გარკვეული ასახვა კოლხურ ეგვიპტური სამყაროს, თუნდაც სავაჭრო კულტურული ურთიერთობებისა იმ შორეულ წარსულში.